თვითონ როგორც ხდება, ისე უნდა მოხდეს. ჩემ დათავა. ქართული შრიფტით ნიკოლ შოვა. სულის ხაპრიდან ნაწყვეტებს. და ნუ ეს არის ჩემი აზრით, არამედ გამოვუშვათ ლექსების კრებულად, წიგნად. ანი ბანი, ანი ბანი არ იცი კაცო. ზღაპარი რეალობაა. ყველა ზღაპარი რეალობაა. აი ეს დევს რომ ნაცარქე და გადაქცეული. ვიღაცა ამღვრევს, ვიღაცა ქართველო, სადაც ქარები დაქრიან ველზე. მშვიდობა ერთობა. ამაზე მარჯანი სხვა რაღა ვიმღეროთ აჭარულო სულო ქართულო თორიაც ჩაინავარდებს ჩაუფრენს ვარდისფერ ვარდებს დამაგნოლიებს. ერთი კვირის წინათ რუსთავი 2-ის დილის პროგრამაში დილა მშვიდობისა საქართველო ვნახე სიუჟეტი, სადაც მათ თურმე აუღიათ პირველი ადგილი და პლუს ახალი კლიპის პრეზენტაცია იყო ბათუმზე და ნიკოლ შომ გადაწყვიტა და ასე გვითხრეს, რომ ყველა კლიპის პრეზენტაციას, რასაც გავაკეთებთ, პიონერ ფილმში მოვაწყობთ, რამაც ძალიან გაგვახარა, არა ბავშვებო? ლექსებიც წავიკითხეთ, სიმღერებიც ვიმღერეთ, პიონერ ფილმის გენიალური ნაწარმოებებიც ვნახეთ, ყველაფერი ერთმანეთში გავცვალეთ ყველაფერი და აი როგორა ვარ, იცი? აი მართლა ვერ ვიძახი, აი ამის გარდა ბედნიერი ვარ რა. ბედნიერი ვარ და იმას ხვდები, რომ ცუდათა მოქცევის უფლება აღარ მაქვს. ძალიან დიდი ხანი ვმუშაობთ ამ დეკორაციებზე, ძალიან ბევრი ვიწვალეთ. მთელი პიონერის ბავშვები მუშაობდით ამაზე და ულამაზეს საღამო გამოგვივიდა და ნიკოლ შოუს ყოველთვის ისეთი სიმღერები ქონდა, რომ აი ტანში ჟურვანტელი მივიდოდა და დიდი მადლობა ბატონ გიას მობრძანებისთვის და როგორც თვითონ ახსენა, ბედნიერი ვარ და მაქვს შეგრძნება, რომ ცუდად აღარ უნდა მოვიქცე არც.